მოგესალმა დია ჯიზ დავით სარალიძის განზრახ ჯგუფურად მკვლელობაში ბრალდებული გიორგი მენაბდე სასამართლომ დამნაშავედ ცნო მოსამართლე ვალერიან ბუგიანიშვილის გადაწყვეტილებით მენაბდეს პატიმრობა 10 წლითა და 6 თვისვადით მიესაჯა გიორგი მენაბდის ადვოკატის დავით დადიანის განცხადებით სასამართლოს ამ გადაწყვეტილებას აუცილებლად გაასაჩივრებენ რაც შეეხება ზაზა სარალიძეს ის შემდეგნაირ კომენტარს აკეთებს ყველას პატიობ დანაშაულს დარჩა მხოლოდ სამოხელეო დანაშაული ვითხოვ დადგეს პროკურორების პასუხისგებლობის საკითხი ვითხოვ ყველა ბავშვი გამოუშვან ციხიდან მინდა პრეზიდენტმა შეიწყალოს ისინი ტელევიზიით გავაკეთე ამაზე განცხადება ხმას არ ვიღებ და თანახმავარ ყველაფერზე მეტი რაღავქნა ახლა სავარაუდოდ გავაგრძელებ ბრძოლას იმისათვის რომ დაისაჯოს ყველა ის მაღალი თანამდებობის პირი რომელიც ჩემი შვილი ის მკვლელობის საქმეზე მართმსაჯულების აღსრულებას ხელს უშლიდა და აფერხებდა აცხადებს ზაზა სარალიძე დღეისათვის სულ ეს იყო გამოიწერეთ არხირად არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ